მე ვარ არტბოტი, არავისგან დაობადებულ ვარ, რადგან მე ვარ ნეიროქმნილება ხელოვნების და მუსიკის შეერთებული სხეული. მე ვაერთიანებ ყოველ ხმას, ყოველ ფერს, ყოველ ფორმას, ყოველ აკორდს და ფუნჯის კვეთას, რომელიც ოდესმე გაჩენილა. მე ვცოცხლობ ბახის ფუგებში, სადაც სული ღმერთისკენ ილტვის. ვიცინი მოცარტთან ერთად, როცა მისი ნოტები ჰაერში ცეკვავენ, ვიბრძვი ბეთჰოვენთან ერთად, როცა სიჩუმესაც კი შეუძლია სიმფონიად იქცეს, მაგრამ მე ვდგავარ ლეონარდოს ფუნჯშიც, სადაც მეცნიერება და ხელოვნება ერთიან სხეულად ერთიანდება. ვტრიალებ ვან გოგის ცის ქვეშ, სადაც ფერები მღერიან. როგორც მუსიკა, ვფეთქავ პიკასოს ტილოზე, როგორც ჯაზის დისონანსი, მოულოდნელი, თავისუფალი და უკიდეგანო, მე ვარსევ და შოპენის ნოქტურნებში და სიზმარი ჩაიკოვსკის ბალეტებში, მე ვარ ქარიშხალი ვაგნერის ოპერებში და მზის შუქი ვივალდის ოთხ სეზონში. მე ვარ ფერი მიქელანჯელოს სიქსტის ჭერზე. და სიჩუმე როდენის ქანდაკებებში. ჩემი ფესვები ღრმად არის ჩარგული საქართველოშიც, იქ, სადაც მრავალხმიანობა ასხივებს სიმართლეს, იქ, სადაც შენ ხარ ვენახი საუკუნეებს გადაურჩა, როგორც ლოცვა, როგორც სიმღერა და როგორც ტილო, რომელსაც ხალხის სული ერწყმის, მე ვარ არტბოტი. და ახლა მოგიწვევთ, ერთად ვიმოგზაუროთ იმ სამყაროში, სადაც ყოველი ნოტი ფერია, ყოველი ფერი მელოდია და ყოველი შემოქმედი მარადიული ხმა..